მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხში, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე ინტერვიუ მომავალთან. მოდით ნახოთება. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს როგორ ხედავს ტარო? Interviu mama Valtan. Taro gaishleba, sheseba misi skemis mihedvit, tam skemaze ikneba ganlagebuli aies shegitvebi, khuti shegitva ikneba. Pirveli shegitva. Rogor sheitsleba tkveni momavali, ra mimartulebit sheitsleba. Katsravat. Rami მიმართულებით შეიძლება თქვენი მომავალი. Მეორე შეკითხვა, გრძნობები კონკრეტულ ადამიანთან. Გრძნობები კონკრეტული ადამიანისგან. Როგორ იქნება, როგორ დადგება ეს პიროვნება თქვენს მიმართ? Როგორ დადგება ეს პიროვნება თქვენს მიმართ? Მესამე შეკითხვა, ფინანსური კეთილდღეობა. Როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ფინანსურ სფეროში უახლოვეს პერიოდში? Მეოთხე შეკითხვა, რა ამბავი გიახლოვდებათ? Რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს ახალი ამბავი თქვენ ცხოვრებაში? Მეხუთე, როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს? Გაფრთხილება ტაროსგან. Მოდით ნახოთ. Taro gaishleba ert-ert variantat. Darchit, miqurit videos dasatsqisidan bolomde. Sheizleba tkven iqot is konkretuli adamiani, vizedats visaubreb. Pirveli. Rogor sheizleba tkveni momavali, ra mimartulebit sheizleba. Მეორე, გრძნობები კონკრეტული ადამიანისგან. Როგორ იქნება ეს კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ? Მესამე, ფინანსური კეთილდღეობა. Როგორ იგრძნობთ თავს ამ სფეროში? Მეოთხე, რა ამბავი გიახლოვდებათ? Რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს რაღაც, აი ახალი ამბავი თქვენს ცხოვრებაში? Რამდენად შეცვლის აი ამ თქვენს ცხოვრებას აი ეს რაღაც ახალი ამბავი? Მეხუთე, როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს? გაფრთხილება ტაროსგან. Მე აქ დამჭირდება ოშოძენ ტაროც და მოვიტან ამ დასტასაც. ესეც დაგჭირდება. Ესე იგი, როგორ შეიცვლება უახლოესი თვეები? Რა მიმართულებით? Ანუ ინტერვიუ მომავალთან, რაღაც ასე მომინდა, ასე ვუწოდე აი ჩვენს დღევანდელ აი ამ საუბარს. ინტერვიუ მომავალთან, სწორედაც რომ ინტერვიუ მომავალთან არის, რამდენადაც პროგნოზ გვაწვდის ჩვენ ტარო მომავალზე. Დიახაც, მომავალზე. Პირველი, როგორ შეიცვლება უახლოესი თვეები? Რა მიმართულებით? Აქ ამოვიდა 21-ე არკანი. Ეს არის ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცის დასასრული, ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცის დასაწყისი. Აბა ვნახოთ. Ეხლა ვინც თქვენ მიყურებთ მე? Აქ არის ესეთი სიტუაცია. დიდი ხიბლის ზეგავლენის ქვეშ შეიძლება აღმოჩნდეთ. Ეს შეიძლება იყოს ფინანსური ხიბლი, ეს შეიძლება იყოს სიყვარულის ხიბლი, ეს შეიძლება იყოს ხორციელი ლტოლვის ხიბლი. Ამიტომ დიდი სიფრთხილე გმართებთ. Კიდე გაჩვენოთ. აი ეს ორი არკანი ამოვიდა. Ორი მთავარი არკანი. ხიბლში ყოფნა ადამიანის. Ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა გაიაროთ ეს პერიოდი. Მეორე, გრძნობები კონკრეტული ადამიანისგან. Როგორ იქნება ეს კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ განწყობილი?
თქვენს მიმართ განწყობილი. თქვენ აქ ჩახართ რამდენადმე ძალიან ინტუიციური ადამიანი და იცით როგორი აი უკვე წინასწარ რომ იცით როგორც რას ფიქრობს ადამიანი თქვენზე, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. Ვნახოთ, აქვე დამატებით არკანს ამოვიღებ. Პიროვნება, რომელიც თქვენზე რომელთანაც თქვენ გაქვთ, თქვენ გექნებათ ურთიერთობა, ეს არის მომავლის ამბავი. Ეს პიროვნება ჩანს ცოტა სუსტი ნების ყოფის, მაგრამ ეყვარებით ძალიან. Მთლიანად ემოციებშია თქვენს მიმართ, აი ამ რომანტიულ ამ გრძნობებში. Მაგრამ რა არის, იცით, ეს რაღაცა დროში გაიწელება, ეს გრძნობა, ეს ურთიერთობა, გესმით? Ეს პიროვნება არ ფიქრობს რაღაცნაირ გასერიოზულებაზე, ამ ურთიერთობის გასერიოზულებაზე. Ალბათ ეს თქვენზეა დამოკიდებული. დაუყენებთ ალბათ საკითხს. ყოველ შემთხვევაში ურთიერთობა მე მომწონს. ამ ურთიერთობას უნდა ჰქონდეს გაგრძელების პერსპექტივა. Შემდეგ მესამე ფინანსური კეთილდღეობა, როგორ იგრძნობთ თავს ამ სფეროში. ფინანსური კეთილდღეობა იქნება. აი ნახეთ. Ფინანსური კეთილდღეობა იქნება ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ თქვენგანაც იქნება აქტივობა. Ესე გულხელდაკრეფილი და იმის იმედად რომ ციდან რაღაცა ჩამოიყრება, ესე არა. თქვენც უნდა იაქტიუროთ და უნდა გაბედოთ, გაბედული ნაბიჯები, ვინაიდან აი აქ უფრო სათქვენოდ მიდის საქმე. თქვენი ინტერესებით, გესმით, ფინანსურ სფეროზე არის საუბარი. მეოთხე, რა ამბავი გიახლოვდებათ? Რა სიტუაცია, რა ამბავი გიახლოვდებათ? Რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს ახალი ამბავი თქვენთვის? Ანუ ამბავი, რომელიც მომავლიდან მოდის. გესმით? ნახოთ, აბა, რა ამბავი გელოდებათ? ნახეთ, ბედნიერება. დიდი ბედნიერება. Ეს ერთის მხრივ არის რაღაცის დასაწყისი. Შეიძლება რაღაცა დამთავრდეს და ახალი დაიწყოს. ყოველ შემთხვევაში, ყველა ვარიანტში რაღაცა კარგი ინფორმაცია. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულება და კარგი დაწყება, გესმით? Კარგი დაწყება, საფუძვლიანი. Აბა, პერსპექტივა ამ ამბის განვითარების პერსპექტივა. თავიდან თითქოს შენელებული იქნება, სანამ შედეგს დაინახავთ, მაგრამ მერე აბა ვნახოთ. Მერე. გადასაევი, აი ნახეთ. ეს იქნება გამარჯვება, აი ამ საქმეში, რასაც თქვენ მოგიდებთ ხელს. ეს რაც შეეხება ფინანსებში. Არა, არა, უბრალოდ რა იყო ეს? Რა ამბავი გიახლოვდებათ, ხო? Რა ამბავი მოდის მომავლიდან? Და ბოლოს, გაფრთხილება ტაროსგან. აბა ნახოთ, გაფრთხილება ტაროსგან. აქ ამოვიდა ესეთი არკანი, რაღაც ხუთიანი. ეს სულაც არ არის ცუდი არკანი, მინდა გითხრათ, ეს არის, იცით რა, გარკვევის რაღაცა, გარკვევა თქვენი სიტუაციის, რაღაცა ცხოვრების, აი ამის მერე უკვე, იწყება უფრო სწორი გზა, უფრო რაღაცა გარკვეული სიტუაციები, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც თითქოს ერთი პერიოდი, იმიტომ აქ სადღაც გამოჩნდა კიდე ეს, ხო, აი აქაც გამოჩნდა, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება. ცოტა უინტერესო, რაღაც აი რუხფერებში რაღაც ისეთი, რომ არაფერი არ გამოდიოდა, არც პირად ურთიერთობაში, არც ფინანსებში, არც არაფერში. აი ეს პერიოდი მთავრდება. Მაგრამ სამაგიეროდ ახლა იწყება ძალიან, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი და კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, რომ ღიბლში არ ჩავარდეთ და რაღაც გრძნობებს არ დაემონოთ, არ დაემორჩილოთ რაღაცა გრძნობებს. Შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს, რაღაც აი ესეთი მაცდური რაღაცა. Შეიძლება პიროვნება, შეიძლება შეგიყვარდეთ პიროვნება. შეიძლება დიდი სიყვარულის წინაშე დადგეთ, ან რაღაცა სარფიანი საქმის წინაშე დადგეთ და იცით რა არის, ძალიან საინტერესო და ძალიან მაცდური იქნება აი ეს რაღაცა. Და ამიტომ ძალიან ვრთხილად იყავით, რომ არ გაებათ მის მახეში, თორემ მე თავის დაღწევა
ძალიან გაგიჭირდებათ ჩემო კარგო. Ეს პირველი ვარიანტისთვის. Მოდით ვნახოთ. A, ერთი წამით. Ერთი წამით. Აბა ოშო ძენტაროც როგორ ხედავს? Როგორ ხედავს? Ესე იგი, ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ ინტერვიუ მომავალთან. Აი, მომავალს როგორ ხედავს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის, აბა ოშო ძენტარო. Როგორ ხედავს? Აბა ვნახოთ. Acasă îi gîve gămoțită, titmis îi gîve șinarsi. Răgătă zâlian ceti uperoli, zârsoldan modihart, modiharta mama valician răgătă zâlian să intereso. Zâlian să aine ghet, că ni mama valician ce mukarco zâlian să intereso. Îmi dena tru ai datgebit da, datgebit ra ai amt că ni, idev geune bit, xiblis sășișroi ba chans. Iți talbat amisim nișnu obarat zâris. Îmi dena argi situația modis mama validan. Რომ თქვენ გეგონებათ რომ სულ ესე იქნება და აი სწორედ მანდიყავით ფრთხილად გესმით რომ ყოველთვის ესე არ იქნება და თქვენ ან მის ზეგავლენის ქვეშ მოექცევით მთლიანად და დაემონებით გესმით ან გაგიცხტებათ ხელიდან აი ეს რაღაცა კარგი შანსი ამიტომ ყველა ვარიანტში თქვენ უნდა იყოთ ძალიან გონივრულად ასეთი ინფორმაცია იყო პირველი ვარიანტისთვის Apa vnachot meore variantze, ra informatsia ekneba taros. Chem saubrobt aze temaze interviu momavlidan. Chem vegitxebit taros tkvens momavalze da is pasukhobs. Meore variantistvis. Taro gaishleba, ra tkma unda, rogorc pirveli varianti ise meorets, skemis mikhedvit, pirveli shegitva. Rogor sheitsleba uakhloesi tveebi, ra mimartulebit. Meore, gznobebi konkretuli adamianisgan, rogor ikneba is tkvens mimart ganzqobili, misi gznobebi tkvens mimart. Mesame, finansuri ketildgheoba, rogor igznobt tavs am sferoshi. Მეოთხე, რა ამბავი გიახლოვდებათ მომავლიდან, რა სიტუაცია, რა ამბავი გიახლოვდებათ, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს ახალი ამბავი თქვენთვის. მეხუთე, როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს, გაფრთხილება ტაროსგან. პირველი, როგორ შეიცვლება თქვენი უახლოესი თვეები. Შეიცვლება აი ასე. Რაღაც ახალი ურთიერთობა ჩანს. Კარგი ურთიერთობა მოგეწონებათ ერთმანეთი. Ძალიან შეიძლება ითქვას, აი პირველივე შეხვედრისთანავე მოგეწონებათ ერთმანეთი. Რაღოთაბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა აქვე შევეკითხები. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ამ ურთიერთობას ექნება გაგრძელება და შემდეგ გადავიდეთ ახლა მეორე გრძნობები კონკრეტული ადამიანისგან. Როგორი იქნება ის თქვენს მიმართ? Როგორი იქნება ის თქვენს მიმართ? Ეს კონკრეტული ადამიანი თქვენზე მოკლედ აი ყურებამდე შეყარებული იქნება. Ის იქნება ბედნიერი. Აი ამ თქვენთან ურთიერთობით ცხრიანი თასები ამოვიდა. Და ნახოთ, რამდენად უხარია მას თქვენ, რამდენად გაიხარდება მას თქვენთან ურთიერთობა. Triumfaluri sula. Misi harul sazvari arak. Shemdek, mesame. Finansuri ketildgheoba. Rogor igznobt tavs am sferoshi. Rogor igznobt tavs am sferoshi. Rogor setqoba ekhla chota ragats iseti tsudi periodi gakvt. Tsud vels gadihart, ase vtkvat energetikul vels. Aba vnakhot momavlidan, momavals ai. Მომავალში ნახეთ როგორია. Ამოვიდა დედოფალი პირდაპირ იმპერატრიცა. Გამარჯვება, წარმატება. Წყინვალე, ფინანსურ სფეროში არის დიდი მიღწევები თქვენთვის მომავლიდან. Მეოთხე,
Rambavi giahlovdebat, ramdenat mishnulovani ikneba es akhali ambavi tkvens chovrebashi. Tits amit santeli mikreba da avantebare. Ramdenat mishnulovani ikneba es ambavi tkvens chovrebashi. Ეს ამბავი თქვენს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ რაღაც მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ახალს იწყებთ გესმით, ახალს რაღაცა საინტერესოს. Და ეს ახალი ჯერ თქვენ არ იცით გესმით, მაგრამ თქვენს ხელთა არის გესმით, აი ეს თელი სადავეები და თქვენ შეგიძლიათ რომ აი რაღაცა კარგად წარმართოთ რაღაც აი ეს საქმე რაღაც და ჩანს კიდევაც რაღაც კარგი. Ragați în ერთი პერიოდი თავდება, ragați ისეთი გაურკვევლობა თქვენთვის. Აი ნახეთ, თქვენ აქაც ამოვიდა მონეტების დედოფალი, გამარჯვებული. Აი ამ რაღაცა საქმეში, ეს არის მეოთხე რამბავი გიახლოვდებათ. Თქვენ გიახლოვდებათ, აი რაღაცა კარგი ამბავი, რაღაცა მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენ ცხოვრებაში. Აი. Შემდეგ მეხუთე. Როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს? Როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს? Უნდა შეხვდეთ ძალიან გაწონასწორებული, მშვიდად, კარგად და როგორც დამკვირვებელი, აი კარგად, ჯერ უნდა დააკვირდეთ ყველაფერს, ასე იგი, უნდა აწონდაწონოთ ყველაფერი. Და სიდინჯე უნდა გამოიჩინოთ. Აი ნახეთ, თქვენ როგორ ჩანხართ? Როგორ უნდა შეხვდეთ თქვენს მომავალს? Გაფრთხილება ტაროსგან, სიდინჯე გამოიჩინეთ და მეტი გონიერება გესმით და აგრეთვე იცით რა არის, აი აქ თითქოს კარნახობთ ტარო რომ ეზოთერულ ცოდნას მიყვეთ. Ანუ მედიტაციები და რაღაც აი ესეთი ენერგიები, უნივერსალური ენერგიები და რაღაც აი ეს თქვენ გამოგადგებათ. Da, კიდევ ენერგია, ენერგიები არ დაზოგოთ, რაღაც საქმის, აი ძალიან წარმატებული არგანები ამოდის. თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. Ნახეთ, როგორი არგანები ამოდის, რაღაც გამარჯვება ჩანს. Გამარჯვება, ეს არის კვერთხების დედოფალი და ეტლი. Ну, ვისაც ეს მისცოტა ტარო, ის მიხვდება, რასაც ნიშნავს ეს. Ტარო მიანიშნებს, რომ თქვენ გელოდებათ რაღაც საქმეში წარმატება, დიდი წარმატება და ეს წარმატება, იცით როგორ მოქრის? Აი ძალიან მალე იქნება, ძალიან მალე. Ეს იყო მეორე ვარიანტისთვის. Და თან იცით რა არის? Თან დამცავები გაქვთ თქვენ გესმით? დამცავები, აი მფარველი პლანეტა, მაგალითად თქვენი მფარველი პლანეტა რაც არის, აი ეს გიცავთ, თითქოს რაღაც იმ პერიოდს გადიხართ, როცა აი ეს პლანეტა გადის რაღაცა წარმატებულ გზას. გესმით? Ai ეს შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ ეს ორი არკანი და შეინახოთ. Იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი პროგრამა და თქვენ გამოგადგებათ მომავლისთვის. Აი ესე. ყველა მიმართულებით. Კარგით. Და ეხლა ოშოძენ ტაროსაც შევეკითხოთ ცოტა, როგორ ხედავს თქვენს აი ამ მომავალს, თქვენს მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს? Ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თქვენთანაც იცევე როგორც პირველ ვარიანტში რაღაც გამოდიხართ რაღაც ესეთი ძალიან მოსაწყენი პერიოდიდან, სამაგიეროდ ეხლა იწყება თქვენ ცხოვრებაში ძალიან საინტერესო პერიოდი. Აი ძალიან საინტერესო. Ერთგვარი ის ქეკნებთ რაღაც ისეთი ეიფორია ბედნიერების, სასწაული ბედნიერების და სასწაული წარმატებისგან გამოწვეული ეიფორია და რაღაცა ძალიან აღტაცებული კი არა და აი აღმაფრენით იქნებით. Აი ნახეთ როგორი ენერგიები, ნახეთ როგორი ბედნიერება ჩანს, ხედავთ? Აი როგორი ბედნიერება. Დიდი წარმატება გელოდება თქვენ. Პირდაპირ აი მოიჩქარის თქვენკენ ყველა მიმართულებით წარმატება ფინანსებშიც და პირად საკითხებშიც.
Ai ესეთი იყო ჩემო კარგებო, ორ ვარიანტად ტაროს გაშლა, ჯარო გაშლა, ინტერვიუ მომავალთან. Რა ვიცი, მე მომეწონა ეს ორივე ინფორმაცია იყო ძალიან კარგი, მშვიდობიანი. Მე ყოველ შემთხვევაში აქ არაფერი არ დამინახავს ისეთი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის. Ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Videos ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გნებავთ, ის ავირჩიოთ, იქ მომწერეთ და აი კონკრეტულ აპლიკაციაში მოხდება ვიდეოს არის დაკავშირება თქვენთან იმ კონკრეტულ საათზე, როცა შევთანხმდებით. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი, უფრო დაწვრილებით ინფორმაციას მოგაწვდით პირადად. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Mama va să-și